მინდა რომ თოვლის ბაბუ მომიტანოს მისაღა ხო პოლიციის ლეგო პულტიანი ვერტალიოტი და ქინას ხო ჯადოს მე ხალხსაცობა მე გერფი ხო ეს ჯადოს მე ხალხსაცობი როგორ ვიდია დასიერი ხო არ ვიცი ჩვენ გვიჩერება შეგადოს შეგარფერი სათამა 105 ის რაღაცები ჯადოს მე და იქ რაკია საბუთია და იქ წერი რაც უნდა თქვა ჯადოს რო ჯოხი არის არა უბრალოდ შეგძლია რაღაცები გაჩინო მე თოლი ბაბო მინდა რომ მომიტანოს თოჯინა დასაცმლიანი ფეხსაცმლიანი მე მინდა სახარ მაუგლის გასაფერადებელი სასწავლო და სახატავი წიგნი და მინდა ხვალის უკან ჩასატები და თოფი და დანა ბარბის სახლი წიგნი მინდა საბავშვო და სხვა აღარაფერი მინდა შემიწერე წერი გიქონდა ჯერ არა პატარა ძმა მყავს და არ გვაცდის ხოლმე მე ვიწერე თავის ბაბას და მინდა რომ მომიტანოს ორდენ მანქანა და ჯინისვის კალიას კასაკას ყავდა და ნარჩენი დამაუწდა და კალიას ამახსოვს და ნასკები და ელასტიკი და ნარჩენი აღარ მახსოვს დაუწერე მე ბარბის სახლი სანტა კლაუსის ფორმა და ჯისკის კვესტავდა წერილი და ნან დაუწერო ბარბის სამზარეულო მომიტანოს თავლის ბაბამ მე მინდა რომ თავლის ბაბუამ სახატლოთ მომიტანოს ბარბი მიუწერე რომ მინდა სპაიდერმენი და ისალ ბარო კაი მოგიტანო თოლის ბაბა რომ მინდა რომ მომიტანოს მე სახატლო თოჯინების სახლი იმიტომ რომ მომწონს ეგ სახლი თოლის ბაბას პატარა კიდს მიქანდა უბრალოდ ჩემ დამოუკიდებელ წერილში თოლ პაპა მინდა მომიტანოს პულტიანი რობოტი მომეტი არის მომიტა ერთი ძალი დავაბარი მარტო მე მინდა რა თავლის პაპას დავაბარო ექიმის ფორმა და ბარბი და მინდა რომ მივიღო სკეიტბორდი და კიდე სათამაშო მანქანა მიწერე უკვე სახში და ერთი ბაღში ერთიც ცეკვაზე